წარმოიდგინეთ ისეთი ადგილი, სადაც ისტორია, ბუნება და ეკოლოგია ერთმანეთს ერწყმის. აქ თურქეთის დალიანის რეგიონში შეგიძლიათ ეწვიოთ მშვიდ ქალაქს. წახვიდეთ სალაშქროდ ან ისეირნოთ ველოსიპედით ეკობილიკებზე და დააკვირდეთ ზღვის ბინადართ, თუ როგორ იწყებენ ახალ სიცოცხლეს. Ოიჯეგიზი თვალწარმტაცი პატარა თურქული ქალაქია, რომელშიც უხვად ხარობს ამბრის ხე და რომელიც 5 წლის წინ ეგრეთ წოდებული მშვიდი ქალაქის პროგრამას შეუერთდა. ეს არის ისეთი ქალაქებისა და სოფლების ქსელი, რომლებშიც ცხოვრების აუჩქარებელ ტემპს მისდევენ და ადგილობრივ წესჩვეულებებს გლობალიზაციის მავნე გავლენისაგან იცავენ. ამ ქალაქში ვერ ნახავთ შუქნიშნებს. აკრძალულია ქვანახშირის საწვავად გამოყენება, ხოლო მის მახლობლად მდებარე სოფელ ჩანდირში აწარმოებენ ორგანულ ხილსა და ბოსტნეულს. თუმცა მე აქ ღირსშესანიშნაობების დასათვალიერებლად არ ჩამოვსულვარ. მსურს ბუნებაში თავით გადავეშვა. კოიჯეგიზის ულამაზესი ტბა, რომელშიც კეფალი დაცურავს, ამისთვის შესანიშნავი ადგილია. აქ შეგიძლიათ ნავით ან კაიაკით გაისეირნო, ან სულაც ველოსიპედი დაიქირავო და ველოტური მოაწყო. ცისფერი და მწვანე ფერების ჭარბობს ამ ბუნებრივად დაცულ რეგიონში, რომელშიც უამრავი ეკობილიკია გაყვანილი ეკოტურიზმის განვითარების მიზნით. 460 კილომეტრის სიგრძის სალაშქრო ბილიკები და ამდენივე ველო მარშრუტი საშუალებას გაძლევს, რომ სრულად დატკბე ამ ხელთუხლები ბუნების მშვენიერებით. ამ რეგიონში არსებითი საკითხია ველო ბილიკების განვითარება მდგრადი ტურიზმის წახალისების ფორმატში. კლიმატის კრიზისის ფონზე უნდა განმავითაროთ ველოსიპედისტებისთვის საჭირო ინფრასტრუქტურა, ასევე შესაბამისი სერვისები და გავზარდოთ მოთხოვნო ველოსიპედისტებზე, რათა ადგილობრივ ეკონომიკას შეუწყოთ ხელი და თან ბუნება დავიცვათ. თუ მეტი ინფორმაციის მიღება გსურთ, ამისთვის წყლის მარშრუტებს უნდა გახვეთ. წყალი ხომ სიცოცხლის მთავარი საწყისია, რომელიც უხსოვარი დროიდან მიედინება ამ კალაპოტში, ჯერ კიდევ იმ დროიდან, როცა ადამიანი ბუნებასთან ჰარმონიაში ცხოვრობდა. ძველი გადმოცემების მიხედვით, რაც უფრო მაღლაა აკლდამა განთავსებული, მით უფრო ახლოს დგას ღმერთთან. ამიტომ მეფეებსა და მთავრებს ყოველთვის მთის ფერდობზე მარხავდნენ. ეს უნიკალური კლდეში ნაკვეთი აკლდამები ანტიკურ ქალაქ კავნოს ეკუთვნის, რომელიც ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-9 საუკუნით თარიღდება და რომელშიც რომაელები, სპარსელები და როდოსელები ცხოვრობდნენ. ეს ქალაქი ერთდროს მნიშვნელოვანი პორტი გახლდათ და აქ უამრავი საინტერესო რამის ნახვა შეგიძლიათ. მათ შორის არის აკროპოლისი, ბერძნულ-რომაული თეატრი, აგორა და კიდევ ერთი რამ, რაც ქალაქის მშენებლობისთვის საკვანძო ფუნქციას ასრულებდა. ქარის საზომის სადგური ამ ქალაქის განაშენიანებისთვის მთავარი ადგილი გახლდათ, რადგან ქალაქის დაგეგმარება, მისი გზებისა და ნაგებობების მშენებლობა ეფუძნებოდა ქარის მონაცემებსა და მიმართულებას. ამ შენობებს მშფოთვარე წარსული აქვთ, მათ გაუძლეს მუსლიმი არაბებისა და მეკობრეების თავდასხმებს, თუმცა მალარიის ეპიდემიის გავრცელების შემდეგ ქალაქი მიატოვეს. მისი აღმოჩენის დღიდან კავნოსი ტურისტებისთვის აუცილებელ სანახავ ადგილად იქცა. ამ წერტილიდან დინარის შემოგარენისა და იზტუზუს სანაპიროს საოცარი ხედი იშლება. ეს 4.5 კილომეტრის სიგრძე სანაპირო ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პლაჟია ეგეოსის ზღვაზე. ეს სანაპირო ეკოლოგიური თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანია, რადგან ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ადგილია, სადაც ზღვის თავკომბალა კუს, იმავე კარეტას უყარს კვერცხის დადება. ზაფხულში ეს კუები, რომლებიც გადაშენების პირას მისულ სახეობათა სიაში ირიცხებიან, გამრავლების მიზნით სწორედ ამ პლაჟზე ბრუნდებიან, სადაც დაიბადნენ. ამისთვის კი ათასობით კილომეტრს გადიან. თურქეთი ბუდობისთვის შემორჩენილი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჰაბიტატია მსოფლიოში. სწორედ ამ კუს დაცვის მიზნით შეიქმნა აქ ნაკრძალი. 1000 ახლად გამოჩეკილი კუსანადან მხოლოდ ერთი აღწევს დასრულობას. დანარჩენები სამწუხაროდ იხოცებიან. მათ ანადგურებენ ამ სანაპიროზე მცხოვრები მელიები და მაჩვები. ზღვაში კი ისეთი მტაცებლები, როგორებიც არიან კიბორჩხალა, თევზები და ზვიგენი. ზრდასრული კუები სათევზო ბადეებში ებმებიან. კლაპავენ ანკესის კაუჩს ან წყლის დაბინძურების გამო იღუპებიან. კუს გამრავლების პერიოდში პლაჟზე მოდიან ფამუქალეს უნივერსიტეტის ბიოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტები და მოხალისეები, რათა იმ ახლად გამოჩეკილ კუსანებზე იზრუნონ, რომლებიც ზღვაში შესვლას ვერ ახერხებენ ან დაზიანებას იღებენ. რამდენი წელი არის ლადინი? 35-40 წლის. ისინი 70-80 წელი ცოცხლობენ. ოჰო, ჩვენსავით. დიახ, ჩვენსავით. ლადინს და ზღვის სხვა დაზიანებულ კუებს შეუძლიათ ამ ცენტრისა და აქ დასაქმებული ადამიანების იმედი ჰქონდეთ, რომ მათ განკურნავენ და გაათავისუფლებენ. მაინც რა საოცარია ეს ადგილი. დალიანში ჩემ ვიზიტს ვასრულებ. ირგვლივ ბუნება და ზღვის მათრობელა ჰაერია. მომავალ შეხვედრამდე.